მანამ შეხვედრაზე გავალ, აი ესე თიოი წუთი გავარ და ჩემ თავს ვესაუბრები. საერთოდ არ ვფიქრობ, ანუ შეჯიბზე რო ვარ, მაგის გარდა ყველაფერზე ვფიქრობ აბსოლუტურად. ანუ სოციალურ ქსელს საერთოდ ვთიშავ და მეორე დღეს უკვე ტელეფონი მიჭირავს და ერთი რამაში ხვდები მე იმას და ვერ ფინალში გავარ და უკვე ვენწყობი მაგის. აი გამიშვის და ეხა შეგვიძლია უკვე მიჭიდაო და მნიშვნელობა არ აქვს ვის შევხვდე. ძალიან დიდი დამსახურება დედაჩემის დღესდღეობით რა შედეგიც მე მაქვს, იმიტომ რომ 7-8 წელი იყო საბერძნეთში წასული. მე თბილისში გადმოვედი, ანუ იქ იცით რომ ქირა უნდა გადავიხადო, ის კიდე ჯიბის ფული უნდა ქონდეს, ყველაფერი ესე უნდა გაანაწილო, კიდე სპორტსმენს კიდე სხვანაირი კვება სჭირდება. რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობელი ვარ დედაჩემის დღესდღეობით. აქედან რო უყურებ, ვფიქრობ, რომ მაგისი დამსახურება. ახს ორჩი დავიდა რომ მოდიოდი ხოლმე და 1.50 მეტრი თუკან რო რჩებოდი, ა? ეხა შეიძლება შენ შეიძლება მეყვანე თორე დაგიქნებოდი. ო, პირველი მე მივედი უნიდან, მერე შენ მიგიყვანე, მერე ბობე მოვიდა. მერე დრო იყო. აქ ყარეში მაგ დროს, ანუ 6 წლის ასაკიდან დავიწყე ჭიდაობაზე სიარული. თან გარემოცვა ისეთი იყო ჩემთან, რომ ყველა ჭიდაობაზე დადიოდა თავისუფალზე და მეს მაქედან დაიწყო ჩემი სპორტული კარიერა. ჩემ მეგობარმა ძმაკაცმა მიმიყვანა, ბავშვობის ძმაკაცია, ჩემზე ცოტა დიდია და ისო დადიოდა, მეც ავტომატურად აი წავალაბას არ დადის ინტერესის ხრი და მივე. რაღაც პერიოდის მერე უფრო იძახდნენ მწვრთნელების და ჩემი მეგობარი, ვინც მიმიყვანა ასე ვთქვათ, რომ შეუძლია რომ რაღაც იჭიდაოს, ტალანტია, ძალიან სწრაფია, მონაცემები აქვს ასე ვთქვათ სპორტული და ეს კარგი იქნება თუ გაყვება ბოლომდე. 23 კილოშიც კი ჭიდაობდი ხოლმე, 23 კილოში დავიწყე ესე ოფიციალურად შეჯიბრებების ჭიდაობა და ნელ-ნელა უკვე ვიზდებოდი და ვისვლიდი წონით კატეგორიებს. იმართლა გითხრათ, არ ვიცი დღეობით აქამდე როგორ მოვედი, იმიტომ რომ დღესაც არ გვაქვს არანაირი ინვენტარი დარბაზში. ანუ ჩვენი დარბაზი არის მიწის პირას, ანუ პადვალში წარმოიდგინეთ და ნესტი, არ ვიცი, ბავშვი ძალიან რთულად გაიზარდოს. ანუ არ არის ანანაირი პირობა დღესაც კი, ანუ მაშინ ხო საერთოდ არ იქნებოდა. ალბათ უფრო ეს ქართული ჟინი და ქართულებს ალბათ გენში გვაქვს უფრო ეს ჭიდაობა მონდომება და მაგიტომაც ანუ მისდებით დღესდღეობით არამარტო მე, ბევრი ვისაც შედეგი აქვს. დაიწყო დათიმყორში. შეგურა. კაგი არა ხელმა? ხო, რა. კაი, წავედი. მოგილოცავთ ახლა. მადლობა, მადლობა. გაკეთდა ანუ მას დარბაზი თუ პროცესშია? არა, ეხლა აკეთებ. აკეთჭერი გააკეთე, ხო, ეს კარგად. თვითონ იმაზე რა, თვითონ იმაზე ორი ლამპჩიკი. აი ყველგან და უკვე განათავ საკონცია. სავარდიშოთ კარგი დარბაზია, მაგრამ აი თავარია ეს აღარ დაინესტოს კედლები. აი ეს მიშლი და ბავშვობიდან ნერვებს, აი აი ეს ორი ბოძი. შეიფუთება ეს, ნა შეიფუთება, ლეიბლის საშუალება არის. აი ესე აი გაშეიფუთო. ლეიბლით შეიფუთო. ანუ ის დარბაზი იყო ჩვენი, აბა შენ მე არ მახსოვს. ხო. მაშინ არ იხსოვება იმიტომ. მე რომ მოვედი პირდაპირ ამ დარბაზში დავიწყე ვარდი. ოჯოშვილი თამაზა და ის რომ მუშაობდნენ. ალიკა ბიდანიშვილი. მაშინ არჩევანი იყო და ის ავირჩიეთ. ანუ ფაქტობრივად მაგის ხელში გავიზარდე, ეგ ერთი მწვრთნელი იყო ჩემთვის, სანამ ყვარელში ვარჯიშობდი,
ისო მაგის ხელში ვიყავი და ეგ მავარჯიშებდა. Ну, შემდეგ უკვე თბილისში გადავედი და იქ გავაგრძელე სპორტული მოღვაწეობა. ძალიან ასე ვთქვათ, როცა დამწყები ხარ, ცნელი ძალიან დიდ როლს თამაშობს, იმიტომ რომ მან უნდა ასე ვთქვათ, აგადგმევინოს ფეხი და გასწავლოს ყველაფერი, რაც ჭიდაობისთვის საჭიროა. შემდეგ როცა უკვე მოხვდები ნაკრებში, უბრალოდ ეს შენი ნასწავლი ყველაფერი უკვე უნდა დახვეწო და გამოიყენო იქ, სადაც საჭიროა. გამოიკიდე და მერე ჩახვა. გაჭიმე. არ ჩაუღო თავი, შემოულაზე იფიქრე, სწორია. არა! არ ჩაუღო თავი, შეკუდარო, არ ჩაუღო თავი. იაკობიშე ვიღლიდან ემუშავეს. არ მოასწენო! კი, მახსოვს ეგ წლები, სხვათა შორის მაგ ევროპის ჩემპიონატზე 8 მედალი გავაკეთეთ და 2 წონამ წავაკეთე. ეს-ერთი მეღვიყავი. ძალიან რთულად განვიცდი ხოლმე წაგებას რა. მჭიდება რაღაც პერიოდი, რომ აი წაგებიდან გამოვიდე. რა თქმა უნდა, ეს ყოველი წაგება მე მაძლიერებს და ჩამოსული არა ვარ, რომ უკვე მინდა ხოლმე რომ აი ვარჯიში დავიწყო, ეწყობა რაღაც დავაკელი, რაღაც ვერ გავაკეთე კარგად. მაგრამ მაინც ეს წაგება ძალიან არასასიამოვნოა. მითუმეტეს თვითონ იმ შეჯიბრის პერიოდში ვარ ხოლმე ყველაზე ცუდად. სანამ ჩამოვალ და არ გამოანალიზებ, რომ არაუშავს, დაივიწყე, წარსულია უკვე და მომავალი წინ არის. სანამ მაგას არ ვეწყვი ჩემთვის, აი ის 3-4 დღე ძალიან ცუდად ვარ ხოლმე. არავისთან არ მინდა საერთოდ კონტაქტი, აი ჩემ თავთან ვარ მარტო. ძალიან დიდი გამოწვევა იყო ოლიმპიური ეს შეჯიბრი, იმიტომ რომ ძალიან ვიწვალე, მივსულიყავი ოლიმპიადამდე. მომიწია ძალიან ბევრი წონის კლება, მაგრამ მაინც შევძელი და ავიღე ლიცენზია. მაგრამ უფრო ფსიქოლოგიურად წავაგე რიო დე ჟანეიროში ეს ოლიმპიადა, ეხა რომ ვაანალიზებ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ძალიან დიდი პოტენციალი მქონდა, შემეძლო უკეთესად გამოსულიყავი, მაგრამ რაღაც მომენტში ვერ დავიჯერე ჩემი თავის, რომ მე ეს შემეძლო. და უფრო მაგითო წავალ. მაგ ოლიმპიურ თამაშებზე გავიზარდე ბევრად. ანუ ოლიმპიადის მერე მივხვდი, რომ თურმე შემეძლო ნებისმიერი შეჯიბრის მოგება. ანუ ეს იქნებოდა ევროპის ჩემპიონატი, თუ მსოფლიო ჩემპიონატი, მნიშვნელობა არ ექნებოდა. უბრალოდ მე დავიჯერე, რომ მე შემიძლია გავხდე ჩემპიონი. ოლიმპიურმა თამაშებმა ძალიან გამზარდა ფსიქოლოგიურად და შემდეგ მალევე იყო ევროპის ჩემპიონატი. იქაც შემეძლო გამხდარიყავი ჩემპიონი, მაგრამ რატომღაც აი ადაპტაცია ვერ გავიარე ოლიმპიური შეჯიბრის შემდეგ. უფრო მეტი სურვილი გამიჩნდა და აღარ დამაკმაყოფილა მესამე. ანუ იმის ინტერესიც გამიჩნდა, როგორია ჩემპიონობა, როგორია მესამის ზემოთ. რომ წავიწიო წინ, აი რა გწნობა. უფრო კი შეცვალა, ეხლა რო ფიქრობ შეცვალა. მსოფლიო ჩემპიონატისთვის უკვე ფსიქოლოგიურად ვიყავი, როგორც მომზადების ხრივ გავიარე, ყველანაირად ფიზიკურად მზად ვიყავი, ისე ვიყავი ფსიქოლოგიურად მზად და მანდ მოახერხე ამეღო ეს ყველაზე დიდი ტიტული ჩემთვის. ვერ შეადარებ ვერაფერს, ანუ რა სპორტში ხარ, იმ სპორტიდან რო იღებ მაქსიმალურს და ანუ რო იცი, რომ ყველაზე უმაღლესი მედალი არის ოქროს მედალი და ამას რომ მოიპოვებ, ამის წინას ვთქვი, რომ აი
მთელი ქვეყნის ბატონ პატრონი გონია თავი იმ წუთებში, როცა გვარსფერზე დგახა რა. ასე ვფიქრობ და ასე მგონია, რომ ზემოდან უყურებ ყველას და ყველაფერს რა. ანუ იმდენად მეხარია და იმდენად სიამოვნებას მგვრინს ეს ყველაფერი. ხაროთ 2019 წელს ვემზადებოდი მსოფლიო ჩემპიონატისთვის და შეჯიბრის წინა დღეს ძალიან ესე მარტივ ვარჯიშზე გამიზღდა კუნთი, მკერდის კუნთი. სადა მაგის მერე უკვე 2 წელი გავდიოდი რეაბილიტაციას, მომიწია ოპერაციის გაკეთება საფრანგეთში. და ოპერაციის მერე მომიდა 2 წელი დაახლოებით, რომ ეს ტრავმა მომეშუშებინა. მე დაბრუნებული ყავი ისე პროფესიონალურ სპორტში. მაძლიერებდა ჩემი ოჯახი, ჩემი პატარა შვილი, ჩემი ცოლი, ანუ ყველანაირად გვერდში მედგნენ და მახნევებდნენ, რომ ეს 2 წელიც მალე გავა და ისევ დაბრუნდები და გააგრძელებ. და მართლაც დღესდღეობით ევროპის ჩემპიონატის მოვიდა. პლუსი ხალიჩაზე ალბათ არის უშეტევაზე ყოფნა და ჭიდაობა. ნაკლებად შემიძლია დაცვა. ჩემი პლუსია შევიდე და ბოლომდე დავიხარჯო საშუალებას მაძლევს ჩემი ორგანიზმი, რომ ის 6 წუთი ვიყო ბოლომდე ჩართული და არ გავჩერდა და ვიჭირავ. ბევრ ამაზე არის სამუშაო. ყოველ შეჯიბრის მერე რომ უყურებ ხოლმე, ვაწყობ რომ კიდევ ბევრ რამეზე ვიმუშაო. ჩემი ოცნება, როგორიც იყო ევროპის ჩემპიონატი და მსოფლიო ჩემპიონატი, ეს ორი ოცნება ავიხდინე და ეხლა დამჩა მხოლოდ ეს ერთი ოქროს მედალი ოლიმპიური თამაშები. და აქედან უკვე ისე ვარ განწყობილი, რომ მინდა რომ ავიღო ეს ოქროს მედალი პარიზში.